ილაპარაკობს რადიო თავისუფლება და ვაგრძელებ დილის საუბრებს. ვაგრძელებ შოთა თუთბერიძესთან ერთად ის გახლავთ ტოლერანტობის და მრავალფეროვნების ინსტიტუტის იურისტი. ლაპარაკობთ საკონსტიტუციო სასამართლოს 3 ივლისის გადაწყვეტილებაზე, რომელმაც დისკრიმინაციულად ჩათვალა ის საკანონმდებლო ნორმები, რომლებიც გარკვეულ შეღავათებს ეკონომიკურს ანიჭებს მართლმადიდებელ ეკლესიას, მხოლოდ მართლმადიდებელ ეკლესიას. მოელოდით ასეთ გამოსავალს, იმიტომ რომ ეს მდგომარეობა არ იყო ახალი, ხო? ისიც სამართლე გითხრათ, ცხადია, ვიცოდით რომ სამართლიანი გადაწყვეტილება ზოგადად ასეთი უნდა ყოფილიყო, თუმცა გამომდინარე იქიდან რომ ბოლო 10 წლეულების განმავლობაში საკმაოდ რთულია ნებისმიერი ინსტანციის სასამართლოსთვის და საკონსტიტუციო სასამართლოსთვისაც მართლმადიდებელი ეკლესიასთან დაკავშირებული დავების განხილვა, გქონდა ეჭვი რომ შეიძლებოდა ამ რისკზე სასამართლო არ წასულიყო, თუმცა ძალიან მადლობლები ვართ და ვაფასებთ იმ ნაბიჯს რომ საკონსტიტუციო სასამართლომ ნამდვილად სწორი და სამართლიანი გადაწყვეტილება მიიღო. ეკლესიის წარმომადგენელი რესპონდენტი ჩვენი განმარტავს რომ ყველა ქვეყანაში არსებობს დომინანტი რელიგიები და მათი სტატუსი ყოველთვის არის განსხვავებული, რაც ასევე მისი აზრით, ანუ მოიაზრებს იმ ტიპის შეღავათებსაც, რაზეც თქვენ დაობდით საკონსტიტუციო სასამართლოში. დიახ, უკიდურესად საინტერესო მოსაზრება იყო ბატონი მიქაელ ბოტკოველისგან, თუმცა ცხადია რომ ნამდვილად ვერ დავეთანხმები. საკონსტიტუციო სასამართლომ ძალიან მარტივად და გასაგებად განმარტა და სწორედ ამიტომ არის ეს გადაწყვეტილება ძალიან მნიშვნელოვანი, რომ მიუხედავად იმისა, რომელი რელიგია როდის შემოვიდა საქართველოში, როგორც მან აღნიშნა და მიუხედავად იმისა, რა წვლილი მეუძღვით მათ საქართველოს ისტორიულ წარსულში, კონსტიტუციის მიზანი ვერ იქნება და არ არის აწმყოში ან მომავალში ვინმესთვის პრივილეგიის მინიჭება. რაც შეეხება სხვა ქვეყნებზე საუბრისას, სიმართლედ მე ვერ ხვდები რა ქვეყნებს გულისხმობს ბატონი მიქაელი, იმიტომ რომ ქვეყნები, ყოველ შემთხვევაში ის ქვეყნები, რომელთა დემოკრატიული განვითარებაც ჩვენთვის მისაღებია და ჩვენთვის მისაბაძია, ნამდვილად არ ახდენენ რელიგიური ნიშნის დისკრიმინაციას და თანასწორ მდგომარეობაში ამყოფებენ რელიგიურ გაერთიანებებს. ხოლო რაც შეეხება იმ მეორე ნაწილს, რომელიც მე ცოტა მუქარადაც კი აღვიქვი ის ნაწილი, სადაც ამბობს ჩვენ ახლა იურისტებთან კონსულტაციას გავავლით და ჩაერთვებიან მოლაპარაკებებში, ნიშნავს იმას, რომ მომავალი 6 თვის განმავლობაში პარლამენტს მოუწევს ძალიან სერიოზული მუშაობა იმაზე, რომ არ მოექცეს ზემოქმედების ქვეშ. მომავალი 6 თვე არის ვადა, როცა პარლამენტმა უნდა აღასრულოს საკონსტიტუციო სასამართლოს, ანუ შესაბამისობაში მოიყვანოს კანონმდებლობა. დიახ, ნორმა არა კონსტიტუციურად იქნება ცნობილი ნებისმიერ შემთხვევაში, რაც გამოიწვევს ამ შეღავათის გაუქმებას მართლმადიდებელი ეკლესიისთვისაც, თუმცა მანამდე საშუალება აქვს პარლამენტს, რომ როგორც სასამართლომ აღნიშნა, ეს შეღავათი გაავრცელოს ყველაზეც და ამ მხრივ მიაღწიოს თანასწორობას და არა შეღავათების საერთოდ გაუქმებით, რაც პრინციპში უფრო შესაბამისი იქნება და უფრო სასარგებლო როგორც სახელმწიფოსთვის, ასევე რელიგიური გაერთიანებებისათვის. რა უფრო კარგად რომ განმარტოთ მსმენელისთვის, რომელსაც ჩვენი ტელეფონის ნომერსაც შევახსენებ, თუ კი რაიმე კითხვა გექნებათ ან მოსაზრება, 2988327-ზე შეგიძლიათ დაგვირეკოთ 2988327-ზე. პრაქტიკაში რას იძლეოდა ეს შეღავათი? დავიწყოთ საგადასახადო კოდექსით მაშინ, რომელიც აწესებდა დამატებული ღირებულების გადასახადისგან განთავისუფლების მექანიზმს იმ შემთხვევაში, თუ შენობა ნაგებობის აშენება ან მოხატვა ან სხვა სახის სამუშაო რესტავრაცია ხორციელდებოდა საპატრიარქოს დაკვეთით. მაგალითად, სამშენებლო კომპანიას შეეძლო საპატრიარქოსთვის შეეთავაზებინა საკულტო ნაგებობის მშენებლობა იაფად უფრო ზუსტად ღირებულების დამატებული ღირებულების გადასახადის მოცულობის ტოლფასად იაფად, იმიტომ რომ მას არ უწევდა ამ გადასახადის გადახდა. აბსოლუტურად იგივე შენობის მშენებლობა, მაგალითად მუსლიმი თემის დაკვეთით ჯდებოდა 18%-ით მეტი, იმიტომ რომ დამატებული ღირებულების გადახდა უწევდა მშენებლო კომპანიას. შესაბამისად, და ამას საქართველოს პარლამენტი ამართლებდა იმით, რომ ამბობდა, რომ ეს რაღაცით დაკავშირებულია ისტორიულ ღვაწლთან, თუმცა ცხადია სასამართლომ განმარტა, ეს არ არის ისტორიულ ღვაწლთან დაკავშირებული. შესაბამისად, ეს ნიშნავდა იმას, რომ სახელმწიფო არაპირდაპირ ახალისებდა როგორც რელიგიის გავრცელებას, იმიტომ რომ საკულტო ნაგებობებს აშენებინებდა იაფად, ასევე უთანასწორო საგადასახადო რეჟიმში ამყოფებდა იმ სამშენებლო კომპანიას, რომელიც დაკვეთას ასრულებდა ერთი მხრივ საპატრიარქო მართლმადიდებელი ეკლესიისას, ხოლო მეორე შემთხვევაში მუსლიმი ორგანიზაციისას. მეორე სარჩელს რაც შეეხება სახელმწიფო ქონების კანონთან დაკავშირებით, ამ კანონში არსებობდა ნორმა და არსებობს ნორმა, რომელიც
რომელიც უზრუნველყოფს და დასაშვებად მიიჩნევს სახელმწიფო ქონების უსასყიდლოდ გადაცემას მხოლოდ და მხოლოდ მართლმადიდებელი ეკლესიისთვის. ანუ სახელმწიფოს რომც მოინდომებინა პოლიტიკური ნების არსებობის პირობებშიც კი, თუ იქნებოდა სურვილი რომ გადაეცა მაგალითად რომელიმე სხვა რელიგიური თემისთვის, ცომხური ეკლესიისთვის, მუსლიმი თემისთვის, სახელმწიფო საკუთრებაში არსებული ქონება, ეს იყო შეუძლებელი, იმიტომ რომ კანონში პირდაპირ ამბობდა ნორმა, რომელიც ამბობდა რომ სახელმწიფო უსასყიდლოდ მხოლოდ გადასცემს მართლმადიდებელ ეკლესიას. ამ პრობლემის სიმწვავე ჩანს მაგალითად იმაში, რომ მეჩეთები საქართველოში, რომელიც საბჭოთა კავშირის დროს ჩამოერთვათ რელიგიურ გაერთიანებას, მათ შორის მუსლიმებს, მეჩეთები, რომლებიც მათ ჩამოერთვათ და შესაბამისად საბჭოთა კავშირის დაშლის მერე სახელმწიფო საკუთრებაში დარჩა, დღემდე არის სახელმწიფო საკუთრებაში. მათ შორის სახელმწიფო ხშირად იტყუება ხოლმე და რელიგიის სახელმწიფო სააგენტოს ანგარიშებში ხშირად პირდაპირ ტყუილი წერია, რომ დაუბრუნდათ მეჩეთები მუსლიმებს, რაც არის აბსურდი და ტყუილი, იმიტომ რომ სინამდვილეში ეს მეჩეთები დღემდე სახელმწიფო საკუთრება უბრალოდ მათ სარგებლობაში, ზოგ შემთხვევაში იჯარით ხანგრძლივი, ზოგ შემთხვევაში სხვა ფორმით მფლობელობის გადასცეს მუსლიმ ორგანიზაციებს, მუსლიმ თემს. და იმის ეძებდნენ ყოველთვის იმას, რომ აი კანონი არ გვაძლევს საშუალებას, რომ საკუთრებაში გადავცეთ. შესაბამისად ამ ნორმის ფარგლებშიც გამოეცალა ესე ვთქვათ საფუძველი სახელმწიფოს იმ პოზიციას, რომელიც ამბობდა, რომ შეიძლება ნება არსებობს დაბრუნების და რესტიტუციის ამ წართმეული ქონების, თუმცა ვერ ვაბრუნებთ. და აღსანიშნავია ამავე კონტექსტში, რომ ცხადია მართლმადიდებელ ეკლესიას ყველა ქონება შეიძლება უფრო მეტიც ვიდრე წართმეული იყო, უკვე დაბრუნებული აქვს, იმიტომ რომ საკონსტიტუციო შეთანხმების თანახმად პირდაპირ აქვთ მათ უფლება დაირეგისტრირონ ყველა ტაძარი, მოქმედი, უმოქმედო და ასე შემდეგ. ანუ თუ კი საგადასახადო კოდექსში იქ არის ორი გზა თანასწორებისა, ან ყველასთვის, ანუ ან მართლმადიდებელი ეკლესიისთვის, საპატრიარქოსთვის მოხსნის იმ შეღავათის დამატებული ღირებულების გადასახადის საკითხში, ან ყველასთვის მინიჭებისა, აქ ერთი გზა არის მხოლოდ. არა, აქაც ორი გზა არსებობს. აქ შეიძლება რომ სხვა რელიგიურ გაერთიანებებსაც მიენიჭოთ სახელმწიფო ქონების უსასყიდლოდ მიღების შესაძლებლობა, ან გააუქმდეს მართლმადიდებელ ეკლესიასაც. გაუქმება ესე ვთქვათ უკანათ არიღით ხომ ვერ მოხდება, გადანასწორება ვერ მოხდება და ამიტომ ეს ცხადია, მაგრამ სასამართლოს არც უმსჯელია და ვერც იმსჯელება წარსულში უკვე განხორციელებულ ქმედებებზე. ანუ მხოლოდ მომავლისკენ არის მიმართული გადაწყვეტილების ვთქვათ ძალა, მას უკუძალა ვერ იქნება, ამიტომ ის რაც უკვე გადაცემული არის მართლმადიდებელი ეკლესიისთვის დარჩება მართლმადიდებელ ეკლესიას, თუმცა ამაზე სასამართლო ვეღარ იმსჯელებს ამ ფორმატში. შეიძლება სადავო გახდეს, მაგრამ ამ ფორმატში საკონსტიტუციო სასამართლოს კომპეტენციით ეს ვერ განვითარდება ეს საქმე. მხოლოდ შეეხება მომავალს და აქაც შეიძლება რომ თქვას პარლამენტმა გადაწყვიტოს, რომ მოდი ყველა რელიგიურ გაერთიანებას მიუცეთ ქონების უსასყიდლოდ მიღების შესაძლებლობა, რაც სწორია, იმიტომ რომ ამ ნორმის მიზანი თავის დროზე იყო მართლმადიდებელი ეკლესიისთვის მიღებული ზიანის ანაზღაურების გამარტივება. მაგალითად, ჩამორთმეული ეკლესია რომ დაებრუნებინათ მართლმადიდებელი ეკლესიისთვის, რომელიც საბჭოთა კავშირის დროს მას ჩამოერთვა, საბჭოთა ოკუპაციის დროს, ცხადია ხა მას უკვე ვერ მიყიდი, ხო? იმიტომ რომ მისი ქონება, ყველა მეცით რომ ეკლესიის ქონება, მოქმედი ეკლესია, ამიტომ სახელმწიფო ჩათვალა საჭიროდ რომ კანონში ყოფილიყო საშუალება, რომ ეს ქონება დაებრუნებინა უსასყიდლოდ და ეს მოხდა. მაგრამ იგივეს გათვალისწინება არ მოხდა მაგალითად ისლამური თემის შემთხვევაში, იმიტომ რომ მუსლიმებსაც აქვს წართმეული მეჩეთები ძალიან ბევრი, რომლებზეც სახელმწიფო არის ზრუნა, რომელთა ინტერესს არ გაითვალისწინა და იგივე მექანიზმი არ დატოვა მუსლიმებისთვის და თქვა რომ ეხა ამბობს რომ სარგებლობაში გადმოგცემთ, მოგაქირავებთ, იჯარით გადმოგცემთ სიმბოლურ ფასად შეიძლება, მაგრამ ეს მაინც ფლობელობაა, მაინც სარგებლობაა და არავითარ შემთხვევაში არ არის საკუთრება. სწორედ ამიტომ უპრიანი იქნება და სწორი გადაწყვეტილება ერთადერთი ჩემეზეთ არის ის, რომ სხვა რელიგიურ გაერთიანებებსაც მიეცეთ ამ მექანიზმის გამოყენების საშუალება და არც ერთ შემთხვევაში ის, რომ თქვით საპატრიარქოსად მართლმადიდებელი ეკლესიას დაეკრძალოს უსასყიდლოდ ქონების მიღება, ეს არ არის, ამას ვერ ექნება ლეგიტიმური მიზანი ამ ქმედებას და ვერავინ ვერ იტყვის არგუმენტს, რატომ არის ეს საჭირო, რატომ არის ეს აუცილებელი ასე. მაშინ როცა საპირისპირო დამადასტურებელი არგუმენტები არსებობს, რატომ უნდა მოხდეს პირიქით, რატომ უნდა მიენიჭოს სხვა რელიგიურ გაერთიანებებსაც ამისი უფლება. შოთა თუთბერიძეა ჩვენი სტუმარი დღეს, მსმენელი ყავს ხაზზე პირველი, დილა მშვიდობის გისმენთ. ბოდიში გალოდინეთ. გამარჯობა კალბატონო ნინო. მისცე სტუმართან მე ესეთი შეკითხვა მაქვს, რომ აი მოდით მივუდგეთ სამართლიანად ამ საკითხს ეკონომიკური კუთხით. საქართველოს სამოციქულო ეკლესია არის ღარიბი რატაკი მოსახლეობის ეკლესია, რომელიც შესული არის მომაკვდავი ქვეყნების ერების ხუთეულში. ხო?
სხვა ეკლესიები, აი ავიღოთ იუდაისტური ეკლესია, მას აქვს დაფინანსება, იმიტომ რომ ძალიან დიდი ლობი ყავს და ძალიან დიდარი ქვეყნის წარმომადგენლობა აქვს და არანაირი პრობლემა არ აქვს. მუსულმანური რელიგიები ჩვენთან აშენებენ მეჩეთებს, ხო? თავიანთი ურაცხელი ქონებიდან გამომდინარე. სომხურ ეკლესიას აქვს დიდი ლობი და როგორც ევროპაში, ისე ამერიკაში და შეუძლიათ დაეხმარონ თავიანთ ეკლესიებს საქართველოში. მაგრამ საქართველოს ეკლესიამ რა ქნას? როცა დამხმარე რაიონი ყავსა, თუ სადმე მართლმადიდებელი ქვეყანაში ეკლესიები ყოველას უჩვენს. რუსეთისკენ უბიძგოთ, რუსეთი დიდი სიამოვნებით დაეხმარება და შემოიტანს ფულს. და როცა ჩვენ მოსახლეები დამატებითი ღირებულების გადასახადს ვიხდით 18%, სახელმწიფო ბიუჯეტი არის 12 მილიარდ ნახევარი. უფლისგან ესეთი აღთქმა, რომ მეათედი შესწირა ეკლესიას, ესე იგი მეათედი გამოდის 2 მილიარდ ნახევარი ლარი უნდა მიეცეს konkret კომპენსაციებს, გადანაწილდეს. აქედან დიდი ნაწილი უნდა შეხვდეს საპატრიარქოს მაშინ, იმიტომ რომ მართლმადიდებლების რაოდენობა ჩვენ გაცვლებით უფრო მეტი ვართ, ხო ჯერჯერობით. და საქართველოს ეკლესია რაც იღებს ბიუჯეტიდან 10% არ იღებს. არამედ იღებს 0.00 რაღაცა პროცენტად. ჩვენ რა გვინდათ? გავწყვით 20 საპატრიარქოს საქართველოს ეკლესია, თუ ჩამოვკიდოთ რუსეთს. მესმის რომ კი თუ ის სხვა ეკლესიებთან მიმართებაში ერთნაირად ფინანსურად ძლიერია სოფლიოში, მაშინ უნდა გადაახდენო, მაგრამ როცა კონფესიებთან მიმართებაში ყველაზე ხატაკია იეღოველებთანაც კი იეღოვები რომლის ჩვენზე ბევრად კარგად ცხოვრობენ, იმიტომ რომ ძალიან დიდი დასაგებია, დრო უნდა დავუტოვოთ სტუმარს. ბოდიში გიხდით არ მისმენთ არასდროს. ბოდიში გავიგეთ თქვენი ხედვა სამართლიანობა ახსენა მსმენელმა და აღწერა სურათი ისე როგორც ის ხედავს. კი, რაც ნამდვილად არ არის სწორი, თუნდაც ეკონომიკური თვალსაზრისით რო შევხედოთ, ნამდვილად სტარი წარმოდგენა აქვს სხვა ეკლესიების სიმდიდრეზე საქართველოში. უპირველეს ყოვლისა, მე ვფიქრობ, არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ როცა ჩვენ ვლაპარაკობთ ისლამურ თემზე, ან იუდაურ თემზე საქართველოში, ან სომხურ ეკლესიაზე, უნდა გვახსოვდეს ყოველთვის, რომ ესენი არიან საქართველოს მოქალაქეები, ესენი არ არიან უცხოეთის მოქალაქეები, რომლებიც აქ ცხოვრობენ. ამასთან ცალსახად მცდარია შთაბეჭდილება ან წარმოდგენა იმასთან დაკავშირებით, რომ მართლმადიდებელი ეკლესია საქართველოში ნაკლებად მდიდარია ვიდრე ისლამური თემი საქართველოში. ანუ ეს აბსოლუტურად მცდარი შეხედულებაა, თუმცა მას მნიშვნელობაც არ აქვს, ესეც რომ იყოს, მაგრამ გარწმუნებთ ბატონო, მე ყოველდღიური შეხება მაქვს რელიგიურ გაერთიანებებთან, მათ შორის მათი ფინანსური ანგარიშები ხშირ შემთხვევაში ძალიან ღია და გახსნილია, შეგიძლიათ თავად გადაამოწმოთ, გარწმუნებთ რომ რელიგიურ გაერთიანებებს, რელიგიურ უმცირესობებს საქართველოში ნამდვილად არ აქვთ იმხელა ფინანსური რესურსი, რამხელა ფინანსური რესურსიც გააჩნია საპატრიარქოს. რაც შეეხება გადასახადებით დაფინანსებას, ტოლერანტობისა და მრავალფეროვნების ინსტიტუტს აქვს ძალიან კარგი კვლევა ამასთან დაკავშირებით და დაახლოებით ცენტრალური და რეგიონალური ადგილობრივი ბიუჯეტებიდან დაახლოებით 30-40 მილიონამდე ლარი აქვს ყოველწლიურად მხოლოდ სახელმწიფო ბიუჯეტიდან გადარიცხული თანხები, მინიჭებული თანხები. რაც ნამდვილად არ არის ცოტა, მით უმეტეს საქართველოს მასშტაბის ქვეყნისთვის, მასში როცა სხვა რელიგიური გაერთიანებებს აქვს ხოლმე მაგალითად 100,000 ლარი, ისიც რელიგიური საქმიანობის მიზნებისთვის ან პროფილაქტიკის. როცა მსმენელმა დაიწყო ღატაკი ქვეყნის ეკლესიას აქვს, სხვა რამეს ველოდი, ანუ სხვა გაგრძელებას კი, მეც ეგრე ვიფიქრე, მაგრამ როგორც წესი, მცდარი შეხედულება აქვს იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოში ვინმე ისლამურ თემს ან იუდაურ თემს ფულს აძლევს, რომ ვიღაცას ებრძოლოს. ეს ნამდვილად არ არის. ჩვენ არ ვლაპარაკობთ რომელიღაც ქვეყნის დაპირისპირებაზე საქართველოსთან, ეს არის საქართველოს მოსახლეობის ნაწილი. ჩვენ არ უნდა შევხედოთ მათ არავითარ შემთხვევაში როგორც განყენებულ ინსტიტუციას, რომლებიც რაღაც ნაწილში ჩვენთან მტრულად არიან. არავითარ შემთხვევაში ესე არ არის. ეს ადამიანები ჩვენი საზოგადოების წევრები არიან და იგივე მდგომარეობაში უნდა იმყოფებოდნენ, რა მდგომარეობაშიც სხვა რელიგიური გაერთიანება იმყოფება. რაც შეეხება გადასახადებს, მე ნამდვილად არ ვიცი, მეათედის მინიჭება რელიგიისთვის საიდან მოვიდა, თუმცა ჩემი პირადი აზრით თუ არის საინტერესო, მე საერთოდ ვეწინააღმდეგები რომელიმე რელიგიური ორგანიზაციის დაფინანსება სახელმწიფო ბიუჯეტიდან, არ მგონია რომ ჩვენ 1921 წლის კონსტიტუციაში ჩვენ გვქონდა ძალიან კარგი ჩანაწერი, პროგრესული ჩანაწერი არ მხოლოდ იმ დროისთვის, არამედ დღევანდელი დროისაც, როცა კონსტიტუციის ერთ-ერთი დებულება ამბობდა რომ სახაზინო საქმეების, საეკლესიო საქმეებისთვის დახარჯვა, რელიგიური საქმეებისთვის დახარჯვა აკრძალულიაო. მე პირადად ამ მოდელს ვემხრობი, ვფიქრობ რომ რელიგიის დაფინანსება არ არის სახელმწიფოს საქმე, მით უმეტეს სეკულარულ სახელმწიფოში და თუ იმეს უნდა
რომ დააფინანსოს მეათედით და უნდა უმეტესობა მისცეს რომელიმე რელიგიას კი ბატონო ამის გაკეთება თავისუფლად შეუძლია სამოქალაქო ურთიერთობის პარაგრაფში და პრობლემა არ წარმოადგენს. სინამდვილეში ჩვენ ძალიან ხშირად როცა ვაფასებთ ხოლმე სამართლიანობას გადაწყვეტილების ამა თუ იმ სამართლიანობის ან რომელიმე სხვა ეფექტის რომელიმე კანონს გააჩნია ძალიან ხშირად უყურებთ ხოლმე მხოლოდ ჩვენი პერსპექტივიდან და მე მგონია რომ ამ შემთხვევაში იგივე პრობლემას აქვს საქმე. სინამდვილეში კი როგორ შეიძლება სამართლიანი იყოს ის რომ მხოლოდ ერთ ნაწილს ქვეყნის მოქალაქეების მისცე უფლება რომ ააშენონ ან უფრო ადვილად ააშენონ რაღაც შენობა ვიდრე რომელიმე სხვა ნაწილს საზოგადოების. ამიტომ ეს ნაწილი სამართლიანობის პრობლემა ვფიქრობ ყველაზე ნაკლებად უდგას ამ გადაწყვეტილებას პირიქით თქო სამართლიანობისკენ არის მიმართული ცალსახად. და რადგან ბოლოსკენ მივიდივართ, მინდა უბრალოდ ხაზი გავუსვა რატომ ეს მიდგომა არის ხო სამართლიანი უმრავლესობის რელიგია და ვიღაც ესე მოქალაქე თქვენ როცა ახსენებდა ხას უსვამთ რომ ლაპარაკი არის არა ასე დაყოფაზე, არამედ მოქალაქეებზე საქართველოსი, რომლებიც კანონის წინაშე თანასწორნი უნდა იყვნენ. არამედ როცა აი ესეთ შეფასებაზეა ლაპარაკი და სხვა კატეგორიებით იქ უკვე სად მივდივართ, უფრო მოქალაქე და ნაკლებად მოქალაქე. ცხადია, ზუსტად ეგრე არის. ამას ალბათ ეს ალბათ აისახება კიდეც მასში, როცა ხშირად უშვება ხოლმე იგივე შესწომას და ეგ ალბათ მენტალიტეტის პრობლემა უფრო როცა რელიგიას, რელიგიური იდენტობას აიგივებენ ხოლმე მოქალაქეობასთან, ეროვნულ იდენტობასთან, ხო და მოკლედ ვერ წარმოუდგენიათ რომ შეიძლება ქართველი არ იყოს მართლმადიდებელი და სხვა რელიგიის მიმდევარი იყოს, რაც აბსურდია, ხო? ილია ჭავჭავაძედან მოყოლებული და მანამდე უფრო ადრეც ჩვენ ამის პრობლემას არ გვქონია, რომ იდენტური ყოფილიყო ჩვენთვის ეგ ორი ინსტიტუტი. თუმცა ცხადია, რომ საქართველოში არიან ინსტიტუციები, მათ შორის რელიგიური ჯგუფები, რომელთაც ეგ ურჩევნიათ, რომ ეგრე იყოს ნამდვილად, იმიტომ რომ მათთვის კარგი არის. ამიტომ რეალურად უსამართლობაზე თუ მინდა საუბარი, უსამართლობა სწორედ ის არის, როცა მაგალითად მუსლიმი ადამიანის გადახდილი ფულით ფინანსდება მართლმადიდებელი ეკლესია, ხო? ეგ არის უსამართლობა და არა ის, რომ თქოთ, არა ის, რომ ყველას მიეცემა საშუალება, რომ საკულტო ნაგებობა ეს მეჩეთი იქნება, სინაგოგა თუ ეკლესია აშენდეს ერთნაირი პირობებით. ეგ არის სამართლიანობა სწორედ და არავითარ შემთხვევაში ამ გადაწყვეტილებას ძალიან კარგი გადაწყვეტილებაა დასაბუთებული, მაგრამ ყველა პრობლემა რომ მქონდეს, დასაბუთების პრობლემა რომ მქონდეს, თქოთ, არგუმენტაციის პრობლემა რომ მქონდეს, სამართლიანობის ნაწილში პრობლემა ნამდვილად არ გააჩნია. პირიქით, ნებისმიერი იურისტი გეტყვით, რომ რეალურად ის სამართლიანობის ის მკაფიო განჭრეტა, რომელსაც სასამართლო მრავალი წლის განმავლობაში თავს არიდებდა და ითვლებოდა, რომ სასამართლო ამ მიმართულებით პასიურია, იმიტომ რომ ერიდება რეალურად მსგავს გადაწყვეტილების მიღებას. ძალიან მკაფიოდ განაცხადა სასამართლო, რომ ისტორიული ღვაწლი ერთია და კი ბატონო, არავინ ამას არ უარყოფს. თუმცა სამართლიანობა თუ გვინდა და კანონის წინაშე დამასწორება თუ გვინდა, ეს არ გულისხმობს იმას, რომ დღეს რომელიმე რელიგიურ გაერთიანებას უპირატესობა უნდა მიენიჭოს კანონის წინაშე. არავინ არ ამბობს, რატომ ყავს ბევრი მრევლი რომელიმე რელიგიურ ჯგუფს, ხო, რატო ყავს ბევრი საკულტო ნაგებობა, რატო აქ ამაზე არ არის ლაპარაკი, თუმცა კანონის წინაშე ყველა თანასწორი უნდა იყოს ცხადია და ეს სწორი არის. ერთადერთი სწორი გადაწყვეტილება იყო რეალურად საკონსტიტუციო სასამართლოს მხრიდან. ამასთან ეს მსჯელობა მე ვფიქრობ შეიძლება გავრცელდეს ნებისმიერ სხვა პრივილეგიაზე, რომელიც რომელიმე რელიგიურ გაერთიანებას ექნება და ძალიან თვალშისაცემია ასევე ის მოლოდინები, რომელიც თვითონ მართლმადიდებელი ეკლესიას ჰქონდა და ეს სწორედ იმის შედეგი არის ჩემი აზრით, რომ სწორედ ბოლო 10 წლების განმავლობაში საკონსტიტუციო სასამართლოც ხელისუფლებაც მიუხედავად იმისა, ვინ იყო ხელისუფლებაში, ყოველთვის თავს არიდებდა ხოლმე კონფლიქტს მართლმადიდებელი ეკლესიასთან და ძალიან წარმოუდგენელი იყო, რომ ვინმე ესეთ გადაწყვეტილებას ოდესმე მიიღებდა, ან ვინმე გაბედავდა ესეთ გადაწყვეტილება მიიღო. ამიტომ მე ძალიან მიხარია ეგ ამბავი, რომ ეგ რწმენა შეირყა იმასთან დაკავშირებით, რომ უსამართლობა კანონიერია, იმიტომ რომ სასამართლომ ცალსახად თქვა, რომ უსამართლობა კანონიერი არ არის, კონსტიტუციური არ არის ყოველ შემთხვევაში და კანონში ჩაწერეთ თუ გინდა. და ხო, რა ინტერპრეტაცია იქნება ამისი შემდეგი 6 თვის განმავლობაში ვნახავთ, მანამდე კიდევ ბევრი რამ მოხდება. საქართველოს ცხოვრებაში, არ ვიცით ხო რა ვადაში მიიღებს ამ გადაწყვეტილებას, ალბათ არჩევნებამდე არა. შეგვიძლია ვივარაუდოთ.